მაგა დიდი ბოდიში ბევრი ხანია რო ვერ ვიღებდი ვიდეოს, მაგრამ პლანშეტი ჩამომართვეს ბევრი ხანია და ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩემი სახლის რუმ-ტური. მეც არ დამინახევ და თუ რამე ხმას გაიგებთ ბოდიშით. ეხლა მაინტერესებს დამოვიწყოთ ჩემი სახლი როგორია. ნახევრად მახსოვს და მოდი ეხლა შევიდეთ ჩემ სახლში. ყველაფერი განახე ბრაულ ავატარ და ტოკა ბოკა. მე ძალიან მიხარია. კი არა ვიღე უბრალოდ ჩამომართვეს რა ლექსი არ ვისწავლე ერთხელ არ მისწავლია ლექსი აქ სად არის? ლექსი არ მისწავლია რა და ჩამომართვეს და აღარ მქონდა. Excuse me. ეს რა? აუ ხო! არასაყვარლელო შვილს ვიღებდი ამ ვიდეოს. და ეს სად არის ერთი? So beautiful არის რა, beautiful, beautiful, beautiful house. და მოდით ახლა შევქნათ წასაცმელები თქვენთან ერთად მეგობრებო. და აქ მე ტელეფონში კი შევქმენი და აქ არა. და მოდი დავიწყოთ ახლა მალე გავაკეთებ ჩიკი პუკი და თუ რამე გაინტერესებთ რა ჩემნაირი თუ გინდათ დამიწერეთ კომენტარებში მეგობრებო, იმიტომ არ მიყვარს რომ ვინმე მოიპარავს ჩემ იდეას. სახლის მნიშვნელობა რა ყველაფერის და დამიწერეთ კომენტარებში თუ რამე ჩემნაირი გინდათ, უფლებას მოგცემთ რამოდენიმე მეგონი ან შენი რა მინდა შენი დათანხმება და რაღაცა და მეგობრებო, იმიტომ რომ ჩემი თვითონ მოგონილი არის და მაგიტომ. ეხლა ყველაფერს მალე ვაკეთებ რა. ოი ჩამთავრდი. მოდი. და ბევრ რამეს ვასწრებ რა. აი იქ მინდა შევიდეთ და აქ ეს ჩვენს და წასაცმელები და აქ ეს ვაიმე შერვალი ტრუსიკი და დავტოვე ბოდიშით მაგ სიტყვაზე. და ნასკები არ უნდა მგონი თუ უნდა მოდი იყოს. ყველაფერი ქნება ფეხები და გავცურდება. ეხლა ბიჭისთვისაც მინდა. ბიჭისთვის ძალიან ძნელია მაგის გაკეთება. მე ყველას აქვს აი გახსნილი რა და მე რატომღაც არა მაქვს. და მეგობრებო თუ თქვენც არ გაქვთ ეგრე და ამბობთ ჩვენ რატო არა გვაქვს ეგრე და სხვებს აქვს მეგობრებო, იმიტომ რომ იმათ დაჰაკული აქვთ, გადმოწერილი აქვთ რა. და მაგიტომ და თქვენ ან იყიდეს რა და თქვენ არა გაქვთ არც გიყიდია თქვენი რამოდენიმე მიხვდა და რამოდენიმე არა. და მეგობრებო მაგიტომ გითხარით თუ რამეა. პატარა გოგონასაც ვუკეთებთ ბ ბ ბ პუსი ჯუსი კუსი ჯუსი კუსი ჯუსი. მე პატარისთვის მინდა და დიდისთვის კი არა. და მოდი ეს კაროჩე ძალიან მალე ვაკეთებ, ვასწრებ რა დროზე. დროზე. ხო, ამასაც უნდა თბილი წასაცმელი. მე ვერ გავიგე ერთი excuse me bro, excuse me. რამოდენიმე ეს კლასელი ვინც აყავთ ესე იყურება, ესე ეგონება რომ ყველაზე მაგარი ესე იყურება excuse me რაღაც ცუდად რო იქცევა ვინც ყავთ ეგეთი კლასელი დალაიქეთ მე იმენა მყავს. და ძალიან უზრდელი რო დამიწერეთ კომენტარებში რომელიც არის უზრდელი. გარჩა. მანამდე ამაზე გაჩერდა ტაიმ წასაცმელებზე მოდი გამოვიდეთ. ეგ ძალიან მალე გამოდის ეს so beautiful არა. ძალიან მომწონს beautiful სახლი. გამარჯობა მეგობრებო და მადლობა მეგობრებო ამ დალაიკებზე, გამოწერაზე, ნახვაზე. ერთი რაღაცა მაწყენს ძალიან. თქვენი დალაიკება 114 მაქვს. მგონი რამოდენიმე ეგ ბევრი არის რა გინდა. მეგობრებო, გთხოვთ ამ 500 ლაიკზე გევედრებით მეგობრებო ძალიან. და შეიძლება ბოდიშით ბევრი ხანია ვიდეოებს ვერ დავდებ ბოდიშით. და მეგობრებო, ეს შეიძლება იყოს ერთი ვიდეო მარტო და ბევრს ვერ დავდებ. მეგობრებო, გთხოვთ ამიყვანეთ 500 ლაიქზე რა და დამიწერეთ კომენტარები ბოდიშით მეგობრებო. ვერ ვნახავ, იმიტომ ჩამორთმეული მაქვს.. და ბოდიშით არ გეწყინოთ, მეგობრებო, რომ ვერ ნახავ, იმიტომ რომ ჩამორთმევ დედას გეფიცებით და ჩემ თავს გეფიცებო და თქვენ თავს გეფიცებით ეხლა. არა, ფერი სტოპ. ეხლა რამოდენიმე ჰეიტერები და ფერი სტოპს იუ იუ. ვინ გითხრათ რომ ყველაფერი სტოპ. და მეგობრებო გთხოვთ, ამიყვანეთ 500 ლაიქს გევედრები და დამიკომენტარებით რამე. გთხოვთ მეგობრებო, აი დამიწერეთ, აი ეს სად იპოვე? ეს სად იპოვე? ეს დამიწერეთ, გთხოვთ კომენტარებში თუ რუმ ტურსაც გაგიკეთებთ, გაჩვენებთ ყველაფერს რა, გევედრებით მეგობრებო და არ გეწყინოთ თუ ვერ ვნახავთ თქვენ კომენტარებს, იმიტომ ჩამორთმეულება გითხარი. ვაფშე არ დავლაკ ეხლა შენ გაჩუმდი მან და გოგონი. ხა დავძახებ დედას, შენ ვაფშე არა საყვარელი შვილი გაკაცებ წავს. დედა! სუნდურ ხუმრს მოეთრიაგა. და ბორხანი ვიდეოები არ გამოვა და არც მახსოვს რომელი თავია. ყველას ნახვამდის, მეგობრებო, კოცნით მიყვარხარ, დაკომენტ გამოწე ყველას ნახვამდის. მუა. ჰი..